Amerikis justiciis departamentis mier gamokveqnebuli dokumentebis Saakashvilis zviradghirebuli sakhli New Yorkshi da millioni dollari lobisturi kompaniis momsakhurebashi. Ugulava sakartvelos tsinaaghmdeg adamianis uplebata evropulma sasamartlom sakmeze gadaqotileba gamoakveqna. Detalebi kronikashi. Turketsa da Siriashi daghupulta raodenoba 17000 saqarbebs ravitareba stikhis zonashi kronika turketidan. Მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა, მე კეთი ქაშაკაშვილი ვარ, გაგაცნობთ ახალ ამბებს, რომლებსაც სტუმრებთან ერთად ნათია სორდიაში აჯამებს. მოგესალმებით, დღის მთავარ თემებზე ქრონიკის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმრები იქნებიან საგარეო ურთიერთობათა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლოზ სამხარაძე და კულტურის მინისტრის პირველი მოადგილე კახა სიხარულიძე. Mihail Saakashvili, zviradghirebuli sacxorebeli New York-ში, Bronx-ში მდებარე ორსართულიანი სახლის მისამართი ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტმა გაასაჯაროვა. Სწორედ ამ დოკუმენტით გახდა ცნობილი, რა დაუჯდა გიული ალასანიას მხოლოდ ერთი ლობისტური კომპანიის მომსახურება. Საუბარია დაახლოებით მილიონ დოლარზე. Ოფიციალური დოკუმენტებით გასაჯაროვებულ ინფორმაციაზე კომენტარს ისევ არ აკეთებს გიული ალასანია, მან დღეს მედიის კითხვებს არ უპასუხა. Შეფასებები კეთდება მართლ გუნდში, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სოლიდურ თანხას სააკაშვილის ოჯახი ქვეყნის იმიჯის შესალახად ხარჯავს. Lobisturi, ხელშეკრულებები, რომელიც გუშინ გასაჯაროვდა, იმ ხელშეკრულებებში ჩვენ ნახეთ, რომ მილიონი ამერიკული დოლარი არის გადახდილი იმისთვის, რომ საქართველოს რეპუტაცია დაზიანდეს და ამას ვაკვირდებით, ხო ეს ბოლო ორი თვე არის საქართველოს არის სამიზნე პროპაგანდისტული კამპანიისა, რასაც სწორედ თავში უდგას ნაციონალური მოძრაობა. ყველამ ვიცით, რომ სააკაშვილი პირადად და მისი ოჯახი 9 წლის მანძილზე ძარცვავდნენ ქართულ სახელმწიფოს და ქართულ ხალხს. Სხვადასხვა სფეროში შოულობდნენ ისინი ასეულობით მილიონს და ამ ფულს ხარჯავენ დღეს ისინი და ამ ფულით აქვთ შეძენილი საკუთარი ქონება და ასე შემდეგ. Უნივერსიტეტი, რომელიც ერთ ლარად ჩაიგდო თავის დროზე ხელში სააკაშვილის ოჯახის წევრმა, არავის უკერცეს, რომ მილიონიან კონტრაქტს აფორმებენ, მაგალითად, მარტო იმაში, რომ დიაგნოზი ვერ დასვას მათივე დაქირავებულმა ექიმმა. თქვენ წარმოვიდგინეთ, მილიონი დოლარი, რომ ესე გამოჩნდა, ღია და აშკარაც. Რამდენი მილიონია იმის უკან დახარჯული? Კითხვა გაჩნდა, საიდან ჰქონდა ამდენი მილიონი ამ ოჯახს ამ ადამიანებს? Რეალობა არის მოპარვა, თავის დროს მოპარული ფულით ფინანსდება ეს კამპანია და მეორე ის არის, რომ ეს ადამიანი თუ შეჭამს შესაბამისი კალორაჟი საჭმელს, ყველაფერი თავდება, წარმოიდგინეთ, მარტივად ყველაფერი სრულდება ამ შემთხვევაში. Saakashvilis amnistia ar sheekheba, es ganzkhadeba Irakli Kobakhidzem gaaketa kartuli otsnebis tavmjdomaris tkmit. Mikhail Saakashvilma gansakutrebit mdzime danashaulebi chaidina shesabamisat raime humanitarul mosazrebebze saubari gamoritskhulia. Irakli Kobakhidzis am ganzkhadebaze keteba politikuri shefasebebi Sofo Beridzia pirdapir etershi temis detalebit. Ქეთი, როცა საქმე ეხება პატიმარ სააკაშვილს ირაკლი კობახიძისთვის ნებისმიერ ჰუმანიტარულ საკითხზე საუბარი და მოსაზრებაზე საუბარი არის გაუგებარი. ამიტომაც მართველი პარტიის თავმჯდომარე საზოგადოების წინაშე პირობას დებს, რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ამნისტია არ იქნება. ირაკლი კობახიძის პოზიციას სრულად იზიარებს იუსტიციის ყოფილი მინისტრი, ვიცეპრემიერი იმედთან საუბარში ამბობს, რომ ახლა არის ტენდენცია და მოთხოვნა, რომ 9000 პატიმრიდან გამოარჩიონ ის ერთი, რომელიც პატიმრობას ვერ ეგუება, ეს კი სხვა პატიმრების უფლებებს არღვევს. Რამდენი ადამიანის გაამწარა მიხეილ სააკაშვილმა პრეზიდენტობის დროს და მერეც. Რამდენი ადამიანი დღეს ამ 9000-დან არც ერთ პატიმარს არ გაუმწარებია. აქედან გამომდინარე, ჰუმანიტარულ მოსაზრებაზე საუბარი. პირობას დებ ქართული საზოგადოების წინაშე, რომ სააკაშვილის თემაზე ამნისტიის კანონის მიღება პარლამენტის მიერ არის გამორიცხული. არის კონკრეტული დამნაშავე, აქვს კონკრეტული დანაშაულები ჩადენილი და რა თქმა უნდა, ამაზე მას მოუწევს სასჯელის მოხდა. ასეულობით ადამიანმა დაინგრია ცხოვრება. Დაკარგა სიცოცხლე, იქნა ნაწამები. Უამრავი დანაშაული, რომლის შემოქმედიც იყო მიხეილ სააკაშვილი. Ჩვენ გვეუბნებიან, რომ არა უშავს ის 9000 პატიმარი, რომელიც არის ამ ქვეყანაში, ეს ერთი გამოარჩიე და გამოუშვი თავის უფლებაზე, მარტო იმიტომ, რომ ის რთული ქცევის მქონე პატიმარია.
Irakli Kobakhidzis dghevandeli gantskhadeba natsionaluri mozdraobis enaze Petre Tsiskarishvilma targmna, romelits irtsmuneba rom amnistiaze uari dasturia imis rom kartul otsnebas Saakashvilis tavisuplebis eshinia gendivnis postze dabrunebulma. Petre Tsiskarishvilma am temaze saubrisas imaze meti tkva vidre tavat Saakashvili. Sakutar gegmebze saubrobs da ver shemdgari danosebuli mravalatasiani protestis. Ertertma avtorma aseve isaubra imis taobaze Suprostorat, cartul iotsnebis amomrčevels, brbouzoda. Radčeheba, naționalul imodzraobis, hlac eurebs, matrom lepsat zaarakt argumenti, ratom šeidzleba isargeblos, Mihail Saakashvilma amnistit, ase dros naționalul imodzraobis eurebi u argumentot, cartul iotsneba seshmiantaus. Amnistiis canonici, rasnișnaus, rois, kneba tavisupali, zalian mali, amishemdeg, mas šeidzleba. Teoriul a Tumas ami survili ekna da khalkhma moitkhova kartul politikas chartva da eseti moulenebis am tipis ganvitarebis qvelaze metat eshinia Kobakhidzes da mtlianat am marionetul rejims iz amshvidebs sakutar tavsats da tavis aem bnel kotsur amomrchevelsats chven titeulma patriotma adamianma am kveqnistvis bzolashi am kveqnis gantavisplebistvis bzolashi piroba unda davdot imisa rom kveqana gavantavisplot rusuli rejimisgan es ganskhodeba kidev ertkhel metqolebs rom isini shursidzieben politikurat Mikhail Saakashvilis isha Saakashvilis tsinaude isini asruleben putinis dakvetas Dres mediastan saubrisas kartuli otsnebis taumjdomarem tkva rom Patimar Saakashvilis amnistiis imedi ar unda khondes Pirdapir etershi Sopo Beridze saubrobda Ugulova Saakartvelos tsinaagmdeg adamianis uplebata evropulma sasamartlom sakmeze gadaqotileba gamoakveqna. Sasamartlom miichnia rom 2014-2015 tslebshi Georgi Ugulovas dakaveba miznad arisakhavda politikuri tskhovrebidan mis chamoshorebas. Sasamartlom gadmarta rom magali politikuri statusi arnishnavs sisxis samartlebrevi pasukhismgeblobisgan immunitetis minichebas. Strasburgis sasamartlom aseve khazi gausua eronuli sasamartlobis aghmasrulebeli khelisuflebisgan damoukidebobas da აღნიშნა რომ არ ყოფილა წარდგენილი არანაირი მტკიცებულება, რომელიც ეროვნული სასამართლოების დამოუკიდებლობას ეჭქვეშ დააყენებდა. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ ევროპულმა სასამართლომ კონვენციის დარღვევა დაადგინა ორ ეპიზოდთან მიმართებით, რომელთაგან ორივე შემთხვევაში ევროპული სასამართლოს კრიტიკის საგანს წარმოადგენდა 2015 წლამდე მოქმედი კანონმდებლობა და პრაქტიკა. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციაში ნათქვამია, რომ ორივე საკითხი დღეს მოქმედი კანონმდებლობითა და პრაქტიკით უკვე აღმოფხვრილია. Strasburgis sasamartlos dghevandeli gadaqvatelebis tanakhmad 2014 tslis ivlishi momchivnis dakaveba epuzneboda misi mkhridan danashaulis chadenis dasabutebul varauts romelis dasturdeboda prokuraturis mier mopovebuli araerti mtkitsebulebit evropuli sasamartlo daitanxma eronuli sasamartloebis msjelobas imnatsilshi rom momchivnis mkhridan arsebobda gamodziebistvis khelis sheshlis moqmebze zemokmedebis da mimalvis saptkhebi strasburgis sasamartlo masavi ar gaiziara momchivnis mtkitseba misi politikuri nishnit devnis taobaze Erzod Europul masa samartlo muarqo momchivnis argument imastan dakavshirebit rom sakhamtsipos mtavari motivi gamodziebis tsarmoebis da patimrobis gamoqenebis kontekstshi iqo politikuri tskhovrebidan chamoshoreba sasamartlom ganmarta rom magali politikuri statusi arnishnavs sisxlis samartlebrivi pasukhismgeblobisgan immunitetis minichebas Turkeci de agopuli sami mokalaki dan erti sakartveloshi gadmosveneba ukve mokherkhda informatsias Turkeci sakartvelos elchi avtselebs mitsisrus shedegad dazarlebul zonashi am droistvis sakartvelos or mokalakes ezeben ra khteba damangreveli mitsisrus shedegad dazarlebul provintsiebshi anachkhikvadze da sulkhan putkaradze ukve mesame dghia stiki zonashi mushaoben anachkhikvadzes rtavta akhla pirdapir etershi Keti Turkeci უკვე 24 საათი აქტიურად მიმდინარეობს სამძებრო და სამაშველო სამუშაოები, თუმცა უკვე შანსები ნაკლებია ცოცხალი ადამიანის ამოყვანის ნანგრევებიდან. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ადიამანის ერთ-ერთ ქუჩაზე, სადაც თითქმის ყველა სახლი განადგურებულია. Მე ახლა შევეცდები გაჩვენოთ კადრში თუ რა ხდება ამ ქუჩაზე. Ათასობით ადამიანი ელოდება ნანგრევებიდან საკუთარი ოჯახის წევრების ამოყვანას. ისინი შემლებული უყურებენ ნანგრევებად ქცეულ საკუთარ სახლებს. Ეს ხალხი ახლა იმ ჰუმანიტარული დახმარების იმედად რჩებიან, რომლებიც მთავრობა მათ გამოუყო. Ასევე ვიცით, რომ სხვა ქვეყნებიდანაც იგზავნება ჰუმანიტარული დახმარებები. Თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ქალაქის არც ერთი ნაწილი არ არის გადარჩენილი. Ყველაფერი მიწასთანაა გასწორებული. Შედარებით მის გამო
მეორებითი ბიძგების გამო არის საშიშროება, რომ ჩამოინგრეს შენობები, რომელიც ძლიერმა მიწისძვრამ დააზიანა, არადა სწორედ ეს შენობები და ასეთი შენობებს იყენებს ხალხი თავშესაფრად. საძიებო და სამაშველო სამსახურში უკვე არაერთი ქვეყნიდან არიან ჩართულები მაშველები, მათ შორის გეტყვით, რომ საქართველოდანაც აქტიურად არიან მაშველები სამძებრო სამუშაოებში ჩართულები, მათ უკვე სამი ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა შეძლეს. თქვენ ახლა ხედავთ კადრში ადამიანებს, რომლებიც ქუჩაში ათენებენ ღამეს და რომლებიც აცრემლებულები უყურებენ საკუთარ სახლის ნანგრევებს. ისინი ელოდებია საკუთარ ოჯახის წევრებს, თუმცა ჯერჯერობით ადგილზე არანაირი ინფორმაცია არ აქვთ მათ შესახებ. როგორც ამბობენ, ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო 80 წლის განმავლობაში თურქეთში ყველაზე დამანგრეველი მიწისძვრა იყო. უკვე მესამე დღის ბოლოს მსხვერპლი თურქეთში 14,351 ადამიანია ამ დროის მონაცემებით. ვარაუდობენ, რომ ეს რიცხვი სამწუხაროდ კიდევ გაიზრდება, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი მიწისძვრით დაზარალებულ ქალაქებში ამ დრომდე ეძებს ოჯახის წევრებს და ახლობლებს. შეგახსენებთ, რომ ადგილზე აქტიურად მუშაობს ქართველი მაშველები და მათ უკვე სამი ადამიანის გადარჩენა შეძლეს. ჩვენ, მე და ჩემი ოპერატორი, ვესაუბრებით ადგილობრივებს. ისინი ცდილობენ, რომ გაგვაჩერონ ქუჩაში და მოგვიყვენ მათი ისტორია, თუ როგორ დაიწყო მიწისძვრა და რა გზის გავლა მოუხდათ მათ მიწისძვრის შემდეგ. ორშაბათს გამთენის 4 საათზე ძლიერი ბიძგებები გზერით. ვინც მოახერხეთ გარეთ გამოვედით და გადავრჩით, ნაწილმა კი ვერ მოახერხა შენობების დატოვება. გარეთ დავინახეთ, რომ აღარც ერთი შენობა აღარ იდგა. გარშემოსულ ნანგრევები იყო. გადარჩენილებმა მაშინვე დავიწყეთ ნანგრევებში მოყოლილი ხალხის ზრდა. ჩვენ ჩვენი ძალებით რამდენიმე ადამიანთან ერთად პატარა გოგონა ვიპოვეთ. ამ დროს დასახმარებლად ვერავინ მოდიოდა. 1 საათის შემდეგ ისევ განმეორდა ძლიერი მიწისძვრა. აქ ახლა ძალიან რთული სიტუაცია. ადამიანები ან ცოცხლები ვერ ამოყავთ, ან ძლიერი დაზიანებებით ამოყავთ. აქ ცხოვრობდი, სახლი მთლიანად განადგურებულია. ნანგრევებში ჩემი და სიძე და 4 დიშვილი არიან. სამი დღის განმავლობაში მხოლოდ 1 სამოყვანა შევწელით. ძალიან ცუდი მდგომარეობაა. ასეთია ვითარება 21 საუკუნეში ყველაზე ტრაგიკული სტიქიის ზონიდან. ჩვენ ვრჩებით სტიქიის ზონაში და ვაგრძელებთ მუშაობას. დამატებითი ინფორმაციით კი 8 საათიან ქრონიკაში შემოგიერთდებით. მადლობა ანა ჩხიკვაძეს, რომელიც უკვე მესამე დღეა სტიქიის ზონაში მუშაობს. თურქეთსა და სირიაში მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა ჯამში 17,000 საჭარბებს. პრეზიდენტ რეჯიპ ტაიპ ერდოღანის განცხადებით თურქეთში 14,000-ზე მეტი ადამიანია დაღუპული, 63,000-ზე მეტი კი დაშავებული. ქვეყნის მასშტაბით 7,000-მდე შენობაა დანგრეული. სირიაში დადასტურებული ინფორმაციით 3,162 ადამიანი დაიღუპა. სამძებრო სამაშველო სამუშაოები ორივე ქვეყანაში გრძელდება. თურქეთში დამანგრეველი მიწისძვრიდან 85 საათი გავიდა. ამის მიუხედავად სხვადასხვა დასახლებებში თურქი და უცხოელი მაშველები ცოცხალი ადამიანების ამოყვანას ჯერ კიდევ ახერხებენ. ნანგრევებში ამ დრომდე მოყოლილი ადამიანების ოჯახების წევრები კი მათ გადარჩენას ადგილზე ელიან. უკვე მეოთხე დღეა არ გძინებია. სამაშველო სამსახურის თანამშრომლები გუშინ მოვიდნენ და ცდილობენ ცოცხალი ადამიანები გამოიყვანონ. ნანგრევებში ჩემი და დეიდაშვილები არიან მოყოლილნი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, ცოცხლები არიან და მაშველები მათ გადარჩენას შეძლებენ. თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში მომხდარი მიწისძვრის შედეგად 6,000-ზე მეტი შენობა მთლიანად ან ნაწილობრივ არის დანგრეული. ის შენობები კი, რომლებიც სტიქიას გადაურჩა, მნიშვნელოვნად დაზიანდა. გაზიანთებში დაზარალებულებთან შეხვედრის დროს თურქეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ შენობებს 1 წლის განმავლობაში აღადგენენ. მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი მიზანია დანგრეული შენობები 1 წლის განმავლობაში აღადგინოთ. ჩვენ 3 და 4 სართულიან შენობებს ავაშენებთ. ბოლო მონაცემებით მიწისძვრამ 14,014 ჩვენი მოქალაქე იმსხვერპლა. დაშავებულია 63,794 ადამიანი. როგორც ხედავთ, სამძებრო სამაშველო სამუშაოების სრული ძალით მიმდინარეობს. არანაკლებ რთული მდგომარეობაა სტიქიის შედეგად დაზარალებულ სირიაშიც, სადაც დამანგრეველ სტიქიას 3,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. თურქეთის მეზობელ ქვეყანაში გაეროს ჰუმანიტარული დახმარება დღეს პირველად ჩავიდა. სტიქიის მასშტაბებიდან გამომდინარე დაზარალებულების გარკვეულ ნაწილს ღია ცისქვეშ უწევს ყოფნა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია საკვები პროდუქტების, სასმელი წყლის და სხვა საჭიროებების დეფიციტზეც საუბრობს. რთული მეტეოროლოგიური პირობების და განმეორებითი ბიძგების პირობებში დროსთან გვიწევს ორთაბრძოლა. ათასობით ადამიანს თავშესაბარი, საკვები პროდუქტები, სუფთა წყალი და სამედიცინო მედიკამენტები სჭირდება.
Tamangreveli mitistra Turkechi 6 februarul stilis 4 saatze moxta. Asleulis ganmavlobashi uzlieres mastikhiam regionshi atasobit shenoba mitastan gaastora. Dasavluri media varaudobs rom nangrevebshi savaraudot 180000-amde adamiania moqolili. Turketis sa consulosi megobare kvaqnis dasakhmareblat humanitaruli tvirti grovdeba Turketis elchis pirada chexta parlamentis tamshdomare Shalo Papuashvilma diplomat samzimare gamouchada da specialur tsiklshi chanatseri datova. Sakonsulosi imqopebodnen deputatebi ministrta kabinetis tsevrebi da diplomatiuri uchebebis tsaromadgenlebi sakonsulos garda humanitaruli tvirti sakanumdiblo organoshi grovdeba romelits sakartvelos sakhelit Turketchis tiki dazralebul provintsiebshi paraskevs gaigzavreba. Ჩვენ გვერდჩიუდგევართ თურქეთის ხალხისა და ასევე ვართ ყველანაირად მზად რომ დავეხმაროთ ამ ძიმე წუთებშიც რომ საქართველოს პარლამენტმა დაიწყო ჰუმანიტარული ქურთის შეგროვება პარლამენტში და საქართველოს აქცია დაიწყო საქართველოს ფიზიკურადაც ეხმარება თურქეთს ჩვენი მაშველები უკვე თურქეთში არიან და მონაწილეობას იღებენ მიწისძვრის შედეგად დამდგარი ზიანის აღმოფხვრაში. შეუძლებელია სიტყვით გადმოცე ის ტკივილი, რაც ჩვენს მოძმე თურქეთს ამჟამად აქვს და უსამძიმრებთ მათ იმ დიდ ტრაგედიაში. უსურვებთ, რომ მეტი ადამიანის გადარჩენა მოხერხდეს იმ მოქმედებების შედეგად, რაც ამჟამად ხორციელდება. Საქართველოს ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც დახმარების ხელი გამოგვიწოდა. Ახლო კონტაქტზე ვარ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან. Ასევე ვიცი, რომ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პირადად უძღვება ამ დახმარების კოორდინირების პროცესს. საქართველოდან და ქართველი ხალხისგან გულუხ დახმარებას ვიღებთ. Bizina Ivanishvili suflaba damtsvelebis mier Gushin gavtsvelebul tserls Zaza Shaterishvili ekhmaureba filosofosi tsers rom kontrolisa da tsenzuris mskhvorpli ara mkholot shveitsareuli aramed evropuli mediats aghmochnda. Shegakhsevt rom Ivanishvilis advokatebis tserlshi saobaria rom Credit Suisse-tan dakavshirebit randomime evropulma gamotsema matchoris britanulma mediam uari tkva iseti masalis gantavsebasa da etershi gashvebaze romelis Credit Suisse-is menedjmentis danashaulebru kmedebebs amkhels. Europa მასშტაბით განმეორდა ის, რაც მანამდე შვეიცარიაში მოხდა. Საზოგადოებას ახსოვს, რომ შვეიცარიული მედია დაუბრკოლებლად ავრცელებდა უკლებლივ ყველა სტატიას, რომელიც ბანკის არასათანადო ქმედებებს ამხელდა, თუმცა როგორც კი ივანიშვილის ადვოკატები ბანკის მენეჯმენტის მამხილებელი სტატიების გამოქვეყნებას ცდილობდნენ, მაშინვე ყრუ კედელს აწყდებოდნენ. Ახლაც ზუსტად იგივე მოხდა, უღოდ უკვე ევროპის მასშტაბით. Ცენზურის გავლის შემდეგ ევროპულმა მედია საშუალებებმა სტატიიდან ბანკის მენეჯმენტის მამხილებელი ყველა პასაჟი ამოიღეს და ისინი სტატიების გავრცელებას მხოლოდ ამ პირობით დათანხმდნენ. Ევროპაში ცენზურის ასეთი მასშტაბი ყოველად გაუგონარია და ის საბჭოთა კავშირსაც კი შეშურდებოდა. Მედიის კონტროლისა და ცენზურის ამგვარი სქემა ქართულმა საზოგადოებამ თავის თავზე მძიმედ იწვნია 2012 წლებში, როდესაც აგენტურამ ყველა ეროვნული მაუწყებლის მონოპოლიზება მოახდინა. საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ბანკის მენეჯმენტი კრიმინალური ქმედებებიდან ორ მაგ შედეგს იღებს. ერთი მხრივ ის შეგნებულად ანადგურებს შვეიცარიული საბანკო სისტემის ერთ-ერთ ფლანგმას Credit Suisse და მეორე მხრივ საქართველოში მეორე ფრონტის მისაღებად პოლიტიკურად აშანტაჟებს ბიძინა ივანიშვილს. გამოვაქვეყნეთ წერილი ოჯახების შესახებ, რომლებიც ამერიკას ბაიდენის მაგივრად მართავენ და შესაბამისად თამაშის წესებს ევროპასაც უდგენენ. ოჯახების საკუთრებაში არსებულ კომპანიებს შორის ყველაზე მსხვილია BlackRock-ი, რომელიც 10 ტრილიონი დოლარის მოცულობის აქტივებს მართავს და რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალურ სტრუქტურებშიც ღრმად აქვს ფესვები გადგმული. დემოკრატიის ყველა წესისა და პრინციპის წინააღმდეგ სწორედ ოჯახები და კომპანიები განსაზღვრავენ ამერიკისა და ევროპის საკადრო პოლიტიკას და აყალიბებენ პოლიტიკურ ისტებლიშმენტს. მაგალითად, BlackRock-ის კადრები არიან პრეზიდენტად მოქმედი შეერთებული შტატების ეროვნული ეკონომიკური საბჭოს ხელმძღვანელი, ვიცე-პრეზიდენტის მთავარი ეკონომიკური მრჩეველი და სხვა ამერიკელი მაღალჩინოსნები. Სწორედ BlackRock-ია დღეს Credit Suisse-ის უმსხვილესი ინვესტორი და აქციონერი. ბანკის მენეჯმენტის დაუფლებისა და ბანკისთვის ხელოვნურად პრობლემების შექმნის შემდეგ BlackRock-მა იაფად შეიძინა Credit Suisse-ის აქციების მნიშვნელოვანი ნაწილი. ამ სქემის მოქმედება მომავალშიც გაგრძელდება. ამერიკელები BlackRock-ის ხელით შვეიცარიული ბანკისთვის პრობლემების შექმნას განაგრძობენ, შვეიცარიელ აქციონერებს გააღარიბებენ და შემდეგ მათ გაიაფებენ ულ აქციებს თავადვე გამოისყიდიან. Ამასობაში კი მეორე ფრონტის გახსნის მიზნით ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური შანტაჟიც გაგრძელდება. Ამ ყველაფრის ფონზე ქართულ საზოგადოებას მინდა დავუსვა ღრმად სამშველო კითხვა. ღირს კი ამდენი შფოთვა ამერიკელების მიერ კოლონიზებულ და მართულ ევროკავშირზე. ღირს კი ამდენი შფოთვა ისეთ ევროკავშირზე, სადაც მედია სრულ პოლიტიკურ კონტროლსა და ცენზურას ექვემდებარება. წარმოუდგენელია, არც ერთი გამოცემა არ ბეჭდავს ყველა ბეჭდავს სტატიებს, რომელიც უკავშირდება ბანკს და რომელიც არტოს მის რეპუტაციას, მაგრამ როგორც კი მიდგება საქმე მენეჯმენტზე
arcet statia care beșteba, am maștabit cenzura roțamocmedeps europis maștabit, esaris martla, țarmut genel, da, mi tunat da interesne, sarta șoriso, structură be, magalitat, argamo, rucaurom, arcelo, cecchi mi martot, magalitat, eurosabcios, emisatisrom, esaget hiknas, gamozebuli. Martla, șemaș potebelia, europis, seriozul problema, tu asetim maștabis, coordinirebuli cenzura, mocmedeps, europol, mediasen. Sadat sverit armoguedgina. Ik mohta dablokva statiebis, ik mohta dablokva simartlis, ჩვენ ყველა უნდა გავაკრიტიკოთ, ჩვენ ყველას უნდა ვუთხრათ სათქმელი, ჩვენ არჩევანი გაკეთებული გვაქვს. ეს ჩვენი არჩევანი ყველა მიწის თანამედროვე სამყაროში, ეს არჩევანი დასავლეთია. მაგრამ იქ თუ რაღაცა ხარვეზები იქნება და იქ თუ სიმართლე დაიბლოკება, იქ თუ მედია საშუალებებში სტატიები დაიბლოკება და ესეთი მავნე პრაქტიკა იქნება, ესე ამაზეც უნდა ვილაპარაკოთ. მაგრამ სიმართლეს უნდა გაუსწოროთ ერთი მხრივ თვალი და მეორე მხრივ ჩვენი კურსი უცვლელია. Gelați arsebuli მდგომარეობის შესახებ UNESCO-მ დასკვნა გამოაქვეყნა და კულტურის სამინისტროს მოუწოდა დროებითი გადახურვის სამუშაოები გააგრძელოს. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ პრობლემა 2008 წლის შემდეგ რესტავრაციის პროცესიდან დაიწყო, რაც გამოწვეულია იმ სახურავით, რომელთაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი 2012-2015 წლებში გადაიხურა. Ჩვენ რეკომენდაციას გვაძლევს UNESCO, რომ ოქტომბერში შეჩერებული სამუშაოები გავაგრძელოთ. დღევანდელი პრობლემები, რომლის მოგვარებასაც მე და ჩემი გუნდი ვცდილობთ აღმასრულებელი ხელისუფლების უპრეცედენტო ხელშეწყობით, მათ შორის ფინანსური ხელშეწყობით, არის იმ პრობლემების შედეგი, რომელიც 2008-დან 2020 წლის ჩათვლით შეიქმნა. ძალიან ბევრი ტყვილი არის UNESCO-ს დასკვნის მიერ გაბათილებული, რომელიც პოლიტიკური ნიშნით პირადად ჩემს მიმართ იქნა გამოთქმული. UNESCO ამბობს 21 წელს, რომ ჯგუფი იყო სამინისტროში შექმნილი, ამგვარი ტიპის ფორმატი უნდა განახლდეს. და სწორედ ყისიერად ჩვენ ვიზიარებთ ამ რეკომენდაციას. Parlamentul 4 comitetii angarișii moismines, ma choris deputate ma moismines sagaro da juridiuli comitetii bistamchitomareps, romlebmat ziritadi accenti europoli recomandatie bistesrule baze gagetes. Upromets Natia Songulashvili moguqoba. Gasul cels parlament ma europoli recomandatie bistumravlesoba sheasrula darchenili aris randomime punkti, ma choris aris deoligarkizatsiis shesakheb kanon proekti, romelzets Venetsiis komisia 11 marts imjelebs da juridiul saketta komitetis tavjdomaris mohsenebidan tsnobili gakhda, rom deoligarkizatsiis shesakheb kanon proektzi Andri Ohanashvilis Venetsiis komisiastan komunikatsia khonda gushin, aseve parlamenti Venetsiis komisiis gan dasknas elodeba sasamartlosan dakavshirebul kanon proektzets. Ცნობილი გახდა ისიც, რომ ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელი შესარჩევმა კომისია მუშაობა დაასრულა და პრემიერ-მინისტრს წარედგინა სამი კანდიდატი. ახლა უკვე ირაკლი ღარიბაშვილმა უნდა დანიშნოს ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელი. ანრი ოხანაშვილმა სხვა ბევრი მიმართულებითაც ისაუბრა, მაგალითად საარჩევნო რეფორმაზე და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების შერჩევის პროცესზე. ხოლო საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარემ ყურადღება გაამახვილა საპარლამენტო დიპლომატიაზე, ოკუპაციაზე, ოკუპირებულ ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკაზე. გარდა ამისა, ნიკოლოზ სამხარაძემ საპარლამენტო ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. სამხარაძემ ისაუბრა იმ დეზინფორმაციულ კამპანიაზეც, რომელზეც ბრძოლა მართველი გუნდის წარმომადგენლებს უწევთ. რაც შეეხება ოპოზიციას, მათი ადგილები ფაქტობრივად იყო ცარიელი ანგარიშების მოსმენას. მხოლოდ 5 დეპუტატი ესწრებოდა. Deoligarhizaciis shesakheb kanoni gagzanvilia Venetsiis komisiasa da EUTODIR-shi, gushin khonda chartva Venetsiis komisiastan soret am sakitkhebis ganxilvastan dakavshirebit, velodebit dasknas nishnulvani monapovari gakhlavt soret elektronuli sashvelobebis gamoqenebit saarchevno sistemis gaumjobeseba, rats gamoritsxavs raime tipis manipulatsias archemtan dakavshirebit. Chekvint antikorruptsiuli biuro davasrulet kandidatebis sherchevo da tsarudginet sakartvelos premier-ministrs. Kai momentia, rato ar khdeba gamoqeneba zogierti opozitsiuri segmentis mier. Amase kai sakamato periodi მე არ ამგონია ეხლა რომ არსებობდეს. ნაციონალურმა მოძრაობამ რაში შეიძლება გვედებატოს? სადაც უფლებრივი სტანდარტი მხოლოდ გაუმჯობესებული აქვს ქართულ ოცნებას, მათ სივრცე არ ექნებათ ფართო დისკუსიის და დებატისთვის და ამიტომ შესაძლებელია თავს არიდებენ მიზანმიმართულად. უკრაინაში მიმდინარე რუსულმა აგრესიამ გააჩინა ახალი საფრთხეები და
გამოწვევები. საქართველოს ჩვენი აზრით დაუმსახურებლად არ მიიღო კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. ჩვენ გავმართეთ არაერთი ვიზიტი ევროკავშირის ქვეყნების დედაქალაქებში. თავარ ამოცანას წარმოადგენდა საქართველოს მიმართ ხარდაჭერის მობილიზება, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების და არაღიარების პოლიტიკის მიმართულებით საკმაოდ წარმატებული ვიზიტები ჰქონდა არგენტინასა და სამხრეთ აფრიკაში. გამოთქვეს მზადყოფნა, რომ რეგიონის ქვეყნებთან ურთიერთობებში დაგვეხმარონ არაღიარების პოლიტიკის ეფექტურ განხორციელებაში. თქვენ შეხვედრებზე რა დაღსასვამდა თქვენს ურთიერთობას წინსრებით გაცემული მბამნეების მიერ დეზინფორმაცია? ჩვენი ვიზიტების ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის სწორედ ის, რომ ეს დეზინფორმაციული რაღაცა ნიაღვარი, რომელიც მოდის საქართველოს წინააღმდეგ, ამის განეიტრალება შევძლოთ. ამ დეზინფორმაციულმა კამპანიამ, რა თქმა უნდა, გარკვეულ წილად დაღი დაასვა საქართველოს იმიჯს. ეს არის უსამართლოდ დასმული დაღი. დღეს მე მოისმინეს საპროცედურო და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტების ანგარიშები. ირაკლი კოვზანაძე მისაუბრა ეკონომიკურ ზრდაზე და ამ კუთხით ქვეყნის მიღწევებზე, ხოლო ირაკლი ქადაგიშვილმა ყურადღება გაამახვილა საპარლამენტო ზედამხედველობაზე, რომელსაც ითვალისწინებდა ევროპული რეკომენდაცია და პარლამენტის რეკომენდაციების მეორე პუნქტი უკვე შესრულებული აქვს. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნათია სონღულაშვილი საუბრობდა. ომის პირველი 9 თვის განმავლობაში ევროკავშირი რუსეთს იმაზე მეტ ფულს უხდიდა, ვიდრე კონფლიქტის დაწყებამდე ანალოგიურ პერიოდში. ამ შინაარსის პუბლიკაციას გამოცემა პოლიტიკო აქვეყნებს. გამოცემა წერს, რომ ომი 2022 წლის თებერვალში დაიწყო, თუმცა ნოემბერი გახდა პირველი თვე, როდესაც რუსეთიდან ევროკავშირში იმპორტირებული საქონლის მოცულობა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით შემცირებული იყო. პუბლიკაციის მიხედვით, ევროკავშირის 19 ქვეყანაში 2022 წლის თებერვალ-ნოემბერში რუსეთიდან იმპორტირებული საქონლის მოცულობა იმაზე მაღალი აღმოჩნდა, ვიდრე 2017-2021 წლების ანალოგიურ პერიოდში. საერთო ჯამში 2022 წლის თებერვლიდან ნოემბრის ჩათვლით რუსეთიდან ევროკავშირში იმპორტირებული საქონლის ღირებულებამ 173 მილიარდი ევრო შეადგინა. პოლიტიკოს მიერ გამოქვეყნებულ სტატიას თბილისში უკვე მოყვა პოლიტიკური შეფასებები. ერთის ხრივ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ რუსეთის მიმართ პოზიცია იყოს მკაცრი, მყარი. მეორის ხრივ, არავინ არ კვეთს, არც ერთი სახელმწიფო არ კვეთს იმ წითელ ზღვარს ეკონომიკური კუთხით, სადაც ის უფრო მეტად დაზიანდება, ვიდრე ზიანს მიაყენებს რუსეთს. ზუსტად ისეთივე განჯა აქვთ მათ, როგორც საქართველოს, რომ არ კვეთენ წითელ ხაზს უსაფრთხოების კუთხით, არ გადიან იმ წითელ ხაზზე, სადაც ფიქრობენ, რომ პირდაპირ სამხედრო კონფლიქტში შევიდნენ რუსეთთან, და არ გადადიან იმ წითელ ხაზს, სადაც ფიქრობენ, რომ ისე დააზიანებენ საკუთარ მოსახლეობას, რომ ეს საბოლოო ჯამში ეფექტი არ ექნება. ზუსტად ასევე მოქმედებს საქართველო. ყველა სუბიექტი აბსოლუტურად, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, ევროკავშირის ქვეყნები, იაპონია, სამხრეთ კორეა, ყველა მაქსიმალურად ცდილობს დაიცვას საკუთარი ეროვნული ინტერესები და არ დააზარალოს საკუთარი მოსახლეობა. როცა ჩვენ ამას ვაკეთებთ საქართველოში, ამაზე გვაწვება ოპოზიცია. მაგრამ რეალურად რო გადახედოთ, რატომ არ შეწყვეტა ამერიკის შეერთებულ შტატებმა ვაჭრობა კონკრეტულ სფეროებში? ძალიან მნიშვნელოვანი სფეროებია, სადაც ვაჭრობა რუსეთთან არ შეუწყვეტია. იგივე ხება ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, სადაც გაიზარდა, ხო, ანუ თანხების მოცულობა. თვითონვე ამბობდნენ, რომ დღეში მილიარდ ევროს ურიცხავდნენ რუსეთის ფედერაციას და ფინანსებდნენ ამით პირდაპირ ომს. რატომ? იმიტომ, რომ საბოლოო ჯამში მათთვის პრიორიტეტული აღმოჩნდა საკუთარი ხალხის ინტერესების დაცვა. ასე დროს უბრალოდ ჩვენი დამონათება არის აბსოლუტურად არასამართლიანი. დასავლეთი ეს არ არის რაღაცა დასრულებული რაღაცა სრულყოფილება. ის დასავლეთი თავის შიგნითაც ეძვის კორუფციასაც, რაღაც არ ვიცი, ხელისუფლების მიტაცებასაც, სანქციების დამრღვევებსაც და სანქციების დამრღვევ ქვეყნებსაც, და არის სერიოზული კამათი ევროკავშირის სახელმწიფოებს შორის, ან ევროკავშირსა და რომელიმე წევრ სახელმწიფოს შორის, დემოკრატიის სტანდარტის დაცვასა თუ არ დაცვას შორის. ანუ ესა თავისუფალი სამყარო. და თავისუფალ სამყაროში, დიახ, საკუთარი ნაკლის და არ დანახვა, ეს არის გამორიცხული. ამიტომ ის პროპაგანდა, რომ დასავლეთი საქართველოზეა მომდგარი და აბაშე რატო ამას არ აკეთებ და რატო იმას აკეთებ, ასე არ არის. ეხა ჩვენ რომ დავიწყოთ ეხა და ვამხილოთ ყველა ქვეყანა, ვისაც ეს სტატისტიკა აქვს, რომ ისევ აგრძელებს რუსეთის ფედერაციასთან სავაჭრო, ასე ვთქვათ, ურთიერთობას, და დავიწყოთ ეხლა მხილება და ძაგება ამ სახელმწიფოებს. ეს ხო წარმოუდგენელია. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანა თავის ინტერესიდან გამომდინარე ახორციელებს ამა თუ იმ ქმედებას. დღეს ხო
ნელ-ნელა ყველა მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ეს არის უმთავრესი, ასე ვთქვათ, საკეთებელი პირველ რიგში შენი ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე უნდა იმოქმედოდა. ასევე გავაგრძელებთ ჩვენ პრემიერ-მინისტრმა იუსტიციის მინისტრთან და მის მოადგილეებთან სამუშაო თათბირი გამართა. მთავრობის მეთაურმა იუსტიციის სამინისტროს ხელმძღვანელებისგან მოისმინა ინფორმაცია ყველა იმ აქტივობაზე, რასაც უწყება მიმდინარე წლის განმავლობაში გეგმავს. სახელმწიფო მომსახურების მიმართულებით ყურადღება გამახვილდა 2022 წელს დაწყებულ პროექტებზე, მიწის სისტემური რეგისტრაცია და სისტემური დამისამართება, ასევე იგეგმება იუსტიციის სახლების გახსნა სხვადასხვა ქალაქებში, გაფართოვდება მობილური იუსტიციის სახლის არეალი, მათი რაოდენობა 20-მდე გაიზრდება და მომსახურება ყველა რეგიონში იქნება ხელმისაწვდომი, გაგრძელდება ინოვაციური სერვისების დანერგვა, მათ შორის იქნება იუსტიციის სახლის ახალი პროექტები, პერსონალური ასისტენტი, თვითმომსახურების smart სივრცე და ხელოვნური ინტელექტი სატელეფონო მომსახურების სფეროში. იგეგმება სამართლის ჰოლოგრამული მუზეუმის შექმნა, საკანონმდებლო საქმიანობის მიმართულებით კი იგეგმება ახალი პეინტენციური კოდექსის მიღება, ლაითურში გაიხსნება ევროპული სტანდარტების შესაბამისი პეინტენციური დაწესებულება. აღინიშნა ასევე სტრასბურგის სასამართლოში საქართველოს მიმართ საჩურების კლების მკვეთრი ტენდენცია. 2023 წლის მდგომარეობით სტრასბურგის სასამართლოში განიხილება საქართველოს წინააღმდეგ შეტანილი მხოლოდ 155 საჩივარი, რაც ისტორიული მინიმუმია 2009-2012 წლებში ევროპული სასამართლო განიხილავდა საქართველოს წინააღმდეგ შეტანილ 3000-დან 4000-მდე საჩივარს. Სამუშაო თათბირი პრემიერ-მინისტრმა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრთან და მის მოადგილეებთანაც გამართა. შეხვედრაზე განიხილეს სახელმწიფო მინისტრის აპარატის კომპეტენციაში შემავალი ორივე მიმართულება, როგორც შერიგებისა და ჩართულობის, ისე სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის პოლიტიკის ფარგლებში არსებული პრიორიტეტები და განსახორციელებელი გეგმები. ყურადღება დაეთმო საქართველოს განვითარების სტრატეგია ხედვა 2030-ის იმპლემენტაციის დინამიკას. სახელმწიფო მინისტრმა და მოადგილეებმა მთავრობის მეთაურს ინფორმაცია მიაწოდეს ყველა იმ ძირითადი ინიციატივის, პროგრამისა და პროექტის თაობაზე, რომელიც მიმდინარე წლის განმავლობაში განხორციელდება. სამუშაო თათბირზე აღინიშნა, რომ სახელმწიფო მინისტრის აპარატის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად კონფლიქტი დაზარალებულ მოსახლეობაზე ზრუნვა, ასევე ხელოვნურად გაყოფილი საზოგადოების წევრებს შორის შერიგება და ნდობის აღდგენა რჩება. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარებაშვილი ხორვატიის საგარეო და ევროპულ საქმეთა მინისტრს შეხვდა, მხარეებმა ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის საკითხები განიხილეს და სამომავლო გეგმებსა და პერსპექტივებზე იმსჯელეს. საუბარი შეეხო ევროინტეგრაციის გზაზე ქვეყნის მიერ მიღწეულ პროგრესს, ხაზი გაესვა ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებული პოზიტიური ანგარიშის მნიშვნელობას. აღინიშნა, რომ საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს იმსახურებს, რაც ევროკომისიის ანგარიშმა კიდევ ერთხელ დაადასტურა. პრემიერ-მინისტრმა ხორვატიის საგარეო და ევროპულ საქმეთა მინისტრს საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობისა და ევროინტეგრაციის ურყევი მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. ერთგულნი ვართ საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მხარდაჭერისა და ევროკავშირის პროექტების ფარგლებში თანამშრომლობის იდეებისადმი, ამ განცხადებით გამოეხმაურა გორდან რადმანი ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრას ტვიტერში. ხორვატიის საგარეო და ევროპულ საქმეთა მინისტრის ვიზიტი საგარეო საქმეთა სამინისტროში სტუმრობით დაიწყო. გორდან გრილიჩ რადმანი ილია დარჩიაშვილს შეხვდა, მოგვიანებით კი ერთობლივი პრესკონფერენცია გაიმართა. ხორვატმა დიპლომატმა საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე მხარდაჭერა გამოუცხადა და შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა ქვეყნის მიერ მიღწეულ პროგრესზე. ხორვატიის საგარეო და ევროპულ საქმეთა მინისტრს შეხვდა ასევე ეკონომიკის მინისტრიც, ხელი მოეწერა შეთანხმებას ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ, რომლის ფარგლებშიც ორ ქვეყანას შორის მთავრობათა შორისი ეკონომიკური თანამშრომლობის კომისიები ჩამოყალიბდება. ირაკლი ღარიბაშვილი უნგრეთში საქართველოს ახლად დანიშნულ ელს შეხვდა. ირაკლი ღარიბაშვილმა და თამარ ლილუაშვილმა საქართველოსა და უნგრეთ შორის არსებული თანამშრომლობა და მისი გაღრმავების პერსპექტივები მიმოიხილეს. პრემიერმა დიპლომატს ახალ თანამდებობაზე დანიშნა მიულოცა და მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. თამარ ლილუაშვილი ამდრომდე ბულგარეთის რესპუბლიკაში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის პოზიციას იკავებდა. ევროპული საბჭო ევროკავშირის სამიტს მასპინძლობს, სამიტს უკრაინის პრეზიდენტი ესწრება. სამიტის დაწყებამდე ვოლოდიმირ ზელენსკი ევროპარლამენტის პრეზიდენტს შეხვდა და პლენარულ სესიაზე სიტყვით გამოვიდა. ევროპელი პოლიტიკოსების განცხადებით ევროკავშირი უკრაინის გვერდით დგას და მის გამარჯვებას უზრუნველყოფს. განცხადებები გაკეთდა უკრაინის ევროპულ მომავალზეც და ითქვა, რომ ევროკომისია უკრაინის პროგრესს ოქტომბერში შეაფასებს.
zaras ia tot. Ahla akvar rata davitso chveni khalkhis tvis sakhlis gza, qvela ukraineli mamakatsi, qvela ukraineli kali. Svoda svoda asakisa da ganskhovebuli politikuri mtsamsis, ganskhovebuli shekhedulebebis, ganskhovebuli istoriebit, magram saerto evropuli istoriis khalkhi. Aris mtsdeloba rusetma qovlis momtsveli omit ganadguros ukrainuli evropuli tskhovrebis tsesi. Adamianis sitsotskhlis ghirebuleba rusetchi mtlianad ganadgurda. Kremlis tvis 140 milioni mokhalake mkholod iaragia, romotsats sheuzlia iaragis tareba. Evropis bedi arasodes qopila damokidebuli mkholod politikosebze. Akhlats ar unda iqos aseti iluzia. Titeouli tkuengani mishmnelovania, titeouli tkuengani dzlieria, titeoul tkuengan sheuzlia gavlena moakhtinos chven saerto shedegebze. Chveni saerto shedegi ki gamarjveba. Minda madloba gadavkhodo qolas evropashi, asobit khalakshi, vits mkhari dauchira ukrainas am istoriul brzolashi. Rădăsăt msoplio picrops, ucrainaze isini picroben gmirebze da mat sahelebze momovat slepși čueni memkvidreoba i saubrebs. Omis qoveldghiuri shetevebisa da tavdaskhmebis mogeriebis paralelurat tkueni khorblit marakteba araerti kveqana. Damangreveli mitsizdris shemdeg turketsa da siriashi tkuen stikiit dazarelebul kveqnebs gauzodet kheli da gaagzavnet mashvelebi. Es nishnavs namdul solidarobas. Me vamaqob rom demokratiis sakhli anu evroparlamenti, evrokavshiri qoveltvis Gada ikneba tkuens gverdit. Ucraina Europa da batono prezidento tkueni kveqnis momavali Evropashia da Evrokavshirshi. Chven mkhedavt im pas romelsats Ucraina ixtis da chven mkhedavt im sxwerbs romelsats kveqana tavisuflebistvis tsirabs. Es unda davafasot aramarto sitqobit aramet kmedebit, politikuri nebit da shesadzlebeli qvelaze strafi gzit Evrokavshirshi gasatsevrianeblat. Rusul armiam Luganskis olkhshi partomashtabiani sheteva tsamoiqo amis shesakhep omis kurovis amerikuli institutis ekspertebis dghevondel angarishi tseren olkhis administratsiis uprosi ukrainuli pozitsiebis dasatsavat kievisgan meti arakhs da sabzolo masalas itkhos paralelurad rusuli armia donetskis olkhshi bakhmuts utevs frontis khaze es pare qolaze tskheli tsertelia ukrainis prezidentis samkhadrobs mouzodebs ar datvon bakhmuti da daelodon dasavetis samkhadro dakhmarebas Cronicașii așa reclamiz drua, reclamiz șef de căterți ca agzelepți natia sordia, stăm răptanetat, mă gândim și dobevit. Da, golodit reclamă male gaibis. Cronica reclamii șemdec pe irdapir e tărși brundeba. Nicolas Samkharadze, sagare urtertupă de saparlamentul comitetis tamșdomare, gahlavt cronicis pe irvalist. Umari, mogi salmă bit patru, Nicolas, madlopt gadețe mă și mune țile obistuiz. Trestkueni comitete iqo. Sagamshvidobis. Trestkueni comitete iqo. Ertertii romelmat saparlamento sakmenobis angarishi tsaradgina sakanobeblo organoshi. Da soret sagareo sakitxebi es ertertii mimartuleba, rats sheidzleba itkvos mteli gasuli tslis ganmavlobashi iqo mnishnolovani gamotsvava kveqnistvis shida tu gare asparaze. Male gaxdeba erti tseli im dghidan rats sagareo frontze shetsvrili mdgomareobis gatvalisnebi kveqanam gaaketa evrokavshiris kandidatobaze ganatsxadi. Ramdenad efektianad imushava am biznes misaghtsevad ushualo saparlamento parlamento diplomatiam da risi gaketeba wer shezlo chvens eterchits rom moklet cheajamot. Didi madloba am kitkhvistvis diakhme dges tsarmovadgine 2022 tslis sagare urtiertobata komitetis angarishi martla zalyan rtuli tseli iqo gasuli tseli gamotsvebit akhsavse tumtsa aseve sheizleba itkvas rom garkveuli ასე ვთქვათ, შესაძლებლობებიც გააჩინა ამ წელმა. Ეს იყო საგარეო ურთიერთობათა კომიტეტისთვის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო დატვირთული და აქტიური წელიწადი. ჩვენ რამდენიმე ქვეყანაში ჰქონდა ისტორიაში პირველად საპარლამენტო ვიზიტი და ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, რომ ეს ქვეყნები იყო ისლანდია, Slovenia და სამხრეთ აფრიკა, რა თქმა უნდა, სრულიად განსხვავებული კონტექსტის და სრულიად განსხვავებული თემატიკით იყო ეს ვიზიტები დაღუნძლული. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენთვის იყო ევროპული ინტეგრაცია. თქვენ თვითონ აღნიშნეთ, რომ მარტში ჩვენ გავაკეთეთ განაცხადი და ამის შემდეგ ჩვენ ვცდილობდით, რომ მოგვეპოვებინა მხარდაჭერა წევრი ქვეყნების დედა
და ქალაქებიდან იმისათვის რომ საქართველოს მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. სამწუხაროდ ვიცით რომ ეს გადაწყვეტილება არ იქნა მიღებული ჩვენი აზრით სრულიად დაუმსახურებლად და მინდა გითხრათ რომ შემდგომი ესე ვთქვათ ვიზიტების დროს ეს პოზიცია გაზიარებული იქნა ასევე ჩვენი პარტნიორების მიერ ძალიან ბევრ დედაქალაქში რომ საქართველო იყო ღირსი მიიღო სტატუსი და ეს ყველაფერი დაადასტურა ერთი კვირის წინ ევროკომისიის ანგარიშმაც. მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მივიღეთ ევროპული პერსპექტივა და მუშაობთ ახლა იმაზე რომ მივიღოთ სტატუსი უკვე ამ წლის ბოლოს. გარდა ამისა მე გამოვყოფდი რა თქმა უნდა რეგიონულ თანამშრომლობას. ამ შემთხვევაში გულისხმობ საქართველოს, აზერბაიჯანის, თურქეთის სამხრივი კომისიის მუშაობას. Da, ასევე საქართველოს, სომხეთის, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტებს შორის შეთანხმების ხელმოწერას, რომელიც ითვალისწინებს რეგულარულად ერთობლივი კომიტეტების სხდომების გამართვას. ასევე ძალიან საინტერესო იყო, ეხავე დავასრულებ, საინტერესო იყო ასევე პირველად მოხდა ნიდერლანდებში და ლუქსემბურგში საგარეო კომიტეტებთან ერთობლივი სხდომის ჩატარება. ჩვენ ერთგვარად დავნერგეთ ეს პრაქტიკა და მომავალ წელსაც, უბრალოდ ეხლა ამ წელსაც 2023-შიც ვაპირებთ რომ ეს პრაქტიკა გავაგრძელოთ. ე თქვენ ახსენეთ ევროკომისიის ანგარიში და მიმდინარე წელს ეხა ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ რომ ეს ანგარი ამ ანგარიში მოყვანილი საკითხები და ტექნიკური შეფასებები უკვე პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე აისახოს. როცა უმრავლესობის დეპუტატები შეხვედრებს ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებას, აღებული კურსის ერთგულებას ამტკიცებთ ხოლმე საპირისპირო გზავნილები ისმის თქვენი პოლიტიკური ოპონენტებისგან იქნება ეს ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ. Რა ტიპის პრობლემებს ქმნის ასეთი ოპონირება? დგას თუ არა კითხვის ნიშნის ქვეშ დღეს საკითხი სადგას საქართველო, როგორც ამას თქვენი მწვავე ოპონენტები ამბობენ ხოლმე. დეზინფორმაციულმა კამპანიამ უსამართლო დაგვასვა დაღი ქვეყნის იმიჯსო თქვენ ესეც თქვით დღეს პარლამენტში. Როგორ დაზიანდა ეს იმიჯი? Diar ეს იმიჯი დაზიანდა სხვადასხვა მიმართულებებით. Ერთი ეს არის ჩვენი ოპონენტების, ანუ პოლიტიკური ოპონენტების გულისხმობ ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას, რომელებიც გახსოვთ ალბათ შარშან დადიოდნენ ბრიუსელში, ვაშინგტონში და ვიცით ჩვენ ეს რომ ეუბნებოდნენ იგივე ევროპელ ფუნქციონერებს, ასევე ამერიკაშიც რომ საქართველოს გადაუხვია დასავლურ გზას. Საქართველო არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, თურმე საქართველოში ხდება ესე იგი ადამიანის უფლებების მასობრივი დარღვევები და ასე შემდეგ, ხომ? Ეს იყო ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი იყო დასავლურ პრესაში და არის კიდევ დღემდე დასავლურ პრესაში გავრცელებული ინფორმაცია, მათ შორის სანქციების თავიდან არიდების შესახებ, ასევე ციხეში ადამიანების წამების შესახებ და ამის მაგალითად მოყავთ სააკაშვილი და ბევრი სხვა ასევე დეზინფორმაციული მასალა, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის იმის აზიანებს და აგერ დღეს მოვისმინეთ ქალბატონი კელიდეგნანის განცხადება, რომ არანაირი მტკიცებულება არ არსებობს იმისა, რომ საქართველოს სანქციებს გვერდს უვლის, ხო? ძალიან კარგია, მივესალმებით ამ განცხადებას, მაგრამ ის ცუდი საქმე უკვე გაკეთებულია, იმიტომ რომ ის გაზეთი, ის ჟურნალი წაიკითხა ათასობით და ათიათასობით ადამიანმა, შესაძლებელია, ხო? რომელსაც გაუჩნდა ეს ეჭვი, ან მიიღო სრულიად, ასე ვთქვათ, მან არ იცი ამ ადამიანმა კონტექსტი და მიიღო ინფორმაცია, რომ აი თურმე საქართველოს სანქციებს გვერდს უვლის. ეს არის მიზანმიმართული კამპანია იმისათვის, რომ საქართველოს იმიჯი. აი ამ კამპანიას არაერთხელ გაეცა პასუხები რიცხობრივ მონაცემებზე დააყრდნობითაც, მაგრამ მაინც რატომ არ იხსნება ეს კითხვები დღის წესრიგიდან? Ზუსტად იმიტომ, რომ მიზან მიმართული, ანუ მე ამის თქმა მინდოდა, ჩვენ და ჩვენმა პარტნიორებმაც არაერთხელ, არაერთი ქვეყნის ელჩმა, ჩვენ გვახსოვს დიდი ბრიტანეთის ელჩის განცხადება, გვახსოვს ევროკავშირიდან განცხადება, ეხლა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადება, ანუ სურო ქართულ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივ უწყებებს თავი დავანებოთ, რომელიც ყოველთვის აკეთებს განცხადებებს, ხო? ანუ საზღვარგარეთისგან აკრედიტებული დიპლომატი
დიპლომატები, იგი ოფიციალური სტრუქტურები, ყოველთვის აცხადებენ ამას, მაგრამ ამის და მიუხედავად, მაინც ჩნდება ეს სტატიები, მაინც არის ეს პუბლიკაციები და რა შეიძლება ასე ვთქვათ, ამის მიზანი იყოს თუ არა მიზანმიმართული კამპანია იმისთვის, რომ დაი ასე ვთქვათ საქართველოს იმიჯი შეელახოს, ხო? Da, ჩვენი ამოცანა სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ყველამ ერთად, არა მხოლოდ რა თქმა უნდა საგარეო კომიტეტმა, საგარეო კომიტეტი მარტო ამას ვერ გაწვდება, არამედ საგარეო საქმეთა სამდივნომ წარმომადგენლებმა და ასევე ჩვენმა პარტნიორებმა, მათ შორის ნატოში და ევროკავშირშიც, რომ ჩვენთან ერთად იმუშაონ იმაზე, რომ მსგავსი ტიპის დეზინფორმაციული კამპანიები იყოს ალაგმული და სწორედ ამაზე ჰქონდა ჩვენ მაგალითად წინა პარასკევს საუბარი, როდესაც შევხვდით ბრიუსელში მე და ჩემი კოლეგა გენერალური მდივნის მოადგილეს. ეს დავაყენეთ ერთ-ერთ საკითხი, რომელიც აი რაღაც ბოლო ერთი წელი, წელიწად ნახევრის განმავლობაში გამოვლინდა, როგორც ძალიან სერიოზული პრობლემა ჩვენი ქვეყნის. Და ამ კამპანიის ნაწილია ისიც მიხელ სააკაშვილის საკითხი და ის შეფასებები, რასაც ისმენთ იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტისგან გახდა ცნობილი, ხომ? ლობისტური კომპანიისთვის გადახდილი სოლიდური თანხა. რა თქმა უნდა. ის შედეგი რაც უნდა დადგა, ან უნდა დამდგარიყო ამ დაფინანსებული კამპანიით. გამომდინარე იქიდან, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა დადგეს წელს და უფრო ახლოვდება ეს პერიოდი, ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ ამ ტიპის კამპანიები ყველა მიმართულებით გააქტიურდება. თქვენ რასაც ამბობთ, რომ თქვენი გააქტიურებაც უნდა დაუდგეს ამ ყველაფერს წინ? Anu, ჩვენ ისევ გავხდებით მოწმე იმისა, რომ დეზინფორმაციის კამპანია პასუხგაცემა და ქვეყნის იმიჯის დაზიანების მცდელობა მუდმივად ამ რეჟიმში უნდა წარიმართოს ეს პროცესი. Თუ შეიძლება იყოს რამე ისეთი გადამწყვეტი ნაბიჯი, რამაც შეიძლება დაასრულოს ეს ყველაფერი? Მე სამწუხაროდ იმედი არ მაქვს, რომ წელს ეს დეზინფორმაციული კამპანია შეწყდება, თუმცა ჩვენ ამას უნდა დაუპირისპიროთ, რა თქმა უნდა, ჩვენი მართალი სიტყვა, ჩვენ უნდა გავაქტიურდეთ, როგორც საგარეო ასპარეზზე, ასევე რაც შეიძლება მეტი დელეგაცია უნდა ჩამოვიყვანოთ საქართველოში, რომ მათ თავის საკუთარი თვალით ნახონ თუ რა ხდება ადგილზე და როგორია ვითარება და ამას ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ. და ასევე ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ჩვენი ნამდვილი მეგობრები დაგვეხმარებიან ამ საკითხში, რომ ეს ასე ვთქვათ კამპანია, რა თქმა უნდა, მე კიდევ ამბობ, რომ ალბათ არ დასრულდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს რისკები და ზიანი უფრო სწორად იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. ძალიან დიდი მადლობა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლოზ სამხარაძე პასუხობდა ქრონიკის კითხვებს და განმაგრძობთ გამოშვებას კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილესთან ინტერვიუთი. კახა სიხარულიძე გვერდდება ეთერში. მოგესალმებით, ბატონ კახა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობათ ნათია, მივესალმები იმედის მაყურებლებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხია ის თემა, ის საკითხი, რაზეც დღეს დასკვნა წარმოადგინა დღევანდელ ბრიფინგზე კულტურის მინისტრმა. საბოლოოდ ცემს თუ არა მკაფიო პასუხს ეს ყველაფერი იმ შეკითხვებს, რაც დღეს არსებობს გელათის სამონასტრო კომპლექსის მდგომარეობასთან დაკავშირებით? დიახ, ეს დასკვნა ცემს პასუხს ამ შეკითხვებს და რაც მთავარია, ეს დასკვნა სცემს პასუხს ყველაზე მთავარ შეკითხვას, რომ ის პრობლემები, რა პრობლემებიც ჩვენ და სამწუხაროდ შეიქმნა გელათში, შეიქმნა 2008 წლიდან 2020 წლამდე და არა მას მერე, რაც თეატრ ლუკიანი არის კულტურის მინისტრი. 2021 წლიდან ჩვენ ყველაფერს ვცდილობთ გელათის გადასარჩენად და კიდევ ერთი მთავარი კითხვა, რასაც ეს დასკვნა სცემს პასუხს, საქმიანობა და გადარჩენის სამუშაოები ჩვენ უნდა გავაგრძელოთ. და დაასრულებს თუ არა ეს პოლიტიკურ ბრალდებებს უკვე უშუალოდ თქვენი უწყების და უწყების ხელმძღვანელის მისამართით? თუ შეიძლება უფრო მკაფიო პასუხი ამას საბოლოო დასკვნის გამოქვეყნების შემდეგ გაეცეს? ისიც რა, ხანდახან, განსაკუთრებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში ხდებოდა ამ თემის პოლიტიზირება. ხანდახან ეს სამწუხარო რეალობა იყო და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პრინციპში მე ამ კითხვას უკვე პასუხი გავეცი, მაგრამ დავამატებ კიდევ ერთხელ,
რომ 2021 წლიდან ჩვენ ძალიან ხშირად ხშირად არა, ასე ვთქვათ, ხანდახან ხვდებოდით ამ პოლიტიკური თავდასხმების ობიექტები, მაგრამ მთავარ კითხვას გაცემულია პასუხი. ჩვენ საქმიანობა უნდა გავაგრძელოთ. Კარგი, ბატონ კახაბ, მიზეზებს რაც შეეხება, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი დაასახელა დღეს კულტურის მინისტრმა, რა პერიოდში წარმოებულმა სამუშაოებმა წარმოშვა ეს პრობლემები. Მოდით ჯერ დავიწყოთ შედეგით, რა შედეგი დააყენა ამ პერიოდმა. Რა სურათია ახლა სამონასტრო კომპლექსში? Იცით რა, თქვენ რა თქმა უნდა იცით მთავარი მიზეზი, რის გამოც გელათში პრობლემები შეიქმნა. უხარისხო დაგებული სახურავი, უხარისხო კრამიტი, არასწორად დაგებული სახურავი, წყლის ჩამოდინება. აი ამ ჩამოსულმა წყალმა განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა შექმნა ტაძრის დასავლეთ კლავის კამარაში და ასევე ძალიან რთული სიტუაცია არის იყო უბრალოდ ჩრდილოეთ კამარაში და ასევე სამხრეთშიც. დღევანდელ მდგომარეობას რაც შეეხება დასავლეთ კლავის კამარაში გადაუდებელი სამუშაოები დამთავრებულია, ფრესკებს ჩამოცვენის საფრთხე აღარ ემუქრება, მაქსიმალურად არის გამაგრებული, ასევე ჩრდილოეთ კლავის კამარაში საკმაოდ სამუშაოები ჩატარდა ფრესკების გასამაგრებლად და ასევე სამხრეთ კამარაშიც, მანამდე ვიდრე ჩვენ გავჩერდებოდით. Და რაც ეხება მიზეზებს, კონკრეტული სახელებიც დასახელდა რამდენიმე დღევანდელ ბრიფინგზე იმ სპეციალისტებისა თუ მაღალჩინოსნებისა, რომლებიც 2020 წლამდე სხვადასხვა ეტაპზე ჩართული იყვნენ რეაბილიტაციის პროცესში. გაქვთ თუ არა დღეს მკაფიო პასუხი კითხვაზე, რატომ დადგა ის შედეგი, რაც დადგა? ეს იყო გულგრილობა, არასათანადო კვალიფიკაცია თუ რა იყო წამყვანი მიზეზი, თუ შეიძლება ასე ითქვას? Tia, გეთანხმებით, დღეს ბრიფინგზე მინისტრმა კონკრეტული გვარები და სახელები დაასახელა. Იმიტომ რომ ვიმეორებ, ბოლო ერთი წლის განმავლობაში გელათის თემა, გელათის გადარჩენის თემა ძალიან ხშირად ხდებოდა პოლიტიკური სპეკულაციების საგანი და ამდენად საჭირო იყო იმ გვარების და იმ სახელების დასახელება რეალურად ვის გამოც შეიქმნა გელათში პრობლემა. ამდენად ამ გვარების დასახელება საჭირო იყო. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 2021 წლის გაზაფხულიდან მას მერე, რაც თეა წულუკიანი არის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი, ერთადერთი რითაც ვარ დაკავებული, ეს არის ადრე შექმნილი და სხვა ადამიანების გამო შექმნილი პრობლემების მოგვარება. Კარგით, მოდით ახლა რომ ვისაუბროთ გამოსავალზე. Რა არის გამოსავალი, რაზე მსჯელობთ ექსპერტებთან ერთად და რა პერიოდი შეიძლება ამ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მიღებული დაზიანებების აღმოფხვრას დასჭირდეს? Იცით რა, გელათის საბოლოოდ თუ ასე დავარქვით მოწესრიგებას, ეს მრავალწლიანი პროცესია და მას გარკვეული დრო რა თქმა უნდა დასჭირდება. Ეხლა რაც თავარია, ჩვენ გვაქვს უკვე UNESCO-ს რეკომენდაციები, UNESCO-ს დასკვნა, რომელიც ვიდრე საბოლოო გახდება, რა თქმა უნდა გარკვეული შესწორებები, დაზუსტებები ამ დასკვნაში გაკეთდება, მაგრამ ესე დავარქვათ, ჩვენ უკვე გვაქვს სახელმძღვანელო და ეს მომავალში გამორიცხავს უკვე სიტუაციის სხვადასხვაგვარად წაკითხვის შესაძლებლობას და შესაძლებლობას. ამდენად ჩვენ უკვე 17 თებერვალს მოვიწევთ საკონსულტაციო საბჭოს ძალიან წარმოადგენლობით და ყველასთვის ეს იქნება სახელმძღვანელო დოკუმენტი UNESCO-ს დასკვნა. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ კახა, კულტურის ზედათაცვის და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე კახა სიხარულიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ქრონიკა ამით დასრულებულია. დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვება ზუსტად 20 საათზე. მიმდინარე სიახლეებს კი გაეცანით იმედი ნიუსჯიზე. მეგემ შედაბებით მომავალ შეხვედრამდე.